მოგესალმებით ყველას, მე მქვია შორენა და დღეს მსურს ვისაუბრო ტონერსა და ტონიკზე. თუ რა განსხვავება ამ ორ პროდუქტს შორის და როგორ უნდა გამოვიყენოთ ის. Კიდევ არსებობს ლოსიონი. ლოსიონი ცოდნავ განსხვავებული პროდუქტია. მოკლედ თუ გაინტერესებთ ეს თემა, დარჩით და გააგრძელეთ ბოლომდე ვიდეოს ყურება. წავედით. Ერთ ერთმანეთში ეშლება ეს სამი პროდუქტი და გონიათ რომ სამივე გამოიყენება ერთი და იგივე დანიშნულებისთვის, მაგრამ ეს ასე არ არის. ტონიკი არის უფრო ევროპული სახელწოდება, ტონერი კი არის აზიიდან, ანუ შემოვიდა აზიიდან. ლოსიონი არის უფრო სამკურნალო პროდუქტი, რომელსაც ადრე, არ ვიცი ალბათ დღესაც, აფთიაქებში ამზადებდნენ. მე მახსოვს, რომ ადრე თინეიჯერობის ასაკში დედაჩემი მიდიოდა აფთიაქში და ამა თუ იმ კანის პრობლემისთვის იქნებოდა ეს გამონაყარი, იქნებოდა ეს დამწრობა თუ ასე შემდეგ, ამზადებდნენ ლოსიონს კანის ტიპის მიხედვით, ანუ დაავადების მიხედვით. ალბათ დღესაც ესეა, მაგრამ ლოსიონს მე დღეს არ ვიყენებ. როგორც გითხარით, ლოსიონი უფრო იყო სამკურნალო პროდუქტი, რომელიც შეიცავდა სპირტს და სხვადასხვა დანამატებს, რომელიც აშუშებდა და აჯანსაღებდა ჩვენს სახის კანს. რაც შეეხება ტონიკს, თქვენ ხშირად მოგიწერიათ ჩემთვის და გითქვამთ, რომ შორენა ტონიკია რუსული სახელწოდება და ძალიან გთხოვთ რუსული ჟარგონებისგან თავი შეიკავეთ და ტონიკი ჩაანაცვლეთ ტონერი თო. მინდა ამაზეც გაგცეთ პასუხი და გითხრათ, რომ ტონიკი არის საერთაშორისო სახელწოდება, ანუ ევროპული სახელწოდება და აბსოლუტურად სხვა დანიშნულება აქვს ვიდრე ტონერი. ტონერიკი ყველა ენაზე ტონერია, როგორც ტონიკი ისე და როგორც გითხარით, შემოვიდა აზიიდან. რა შეეხება ტონიკს, უმრავლესობა ტონიკში შედის სპირტი და მას გამოიყენებენ როგორც სახის დასასუფთავებელ საშუალებას. მე მაგალითად როგორ ვიყენებდი ტონიკს, მასაც არ ვიყენებ მე დღეს, ანუ ქარხნული წარმოების ტონიკს, რადგან მასში შემავალი ის აგრესიული დანამატები და თუნდაც ალკოჰოლი ძალიან მიშრობდა კანს და აბსოლუტურად თვლიდი, რომ არ იყო, ეხლაც თვლი, რომ არ არის ისეთი მნიშვნელოვანი პროდუქტი დღესდღეობით ჩემი სახის კანისთვის. და როგორ ვიყენებდი მე ტონიკს, მაკიაჟს ვისუფთავებდი ტონიკის საშუალებით. მასში მოთავსებული სპირტი და სხვადასხვა ძლიერი პავები, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, კარგად ასუფთავებდა დაბინძურებულ კანს, მაკიაჟს და ყველაფერს, რაც უნდა ჩამომეშორებია სახიდან. მაგრამ აი ამ ტონიკს შემდეგ აუცილებლად წყლის საშუალებით ვისუფთავებდი, რომ დარჩენილიყო კანზე იმ აგრესიული ნივთიერებების კვალი. ეხლა რაც შეეხება ტონერს, ტონერი არის აბსოლუტურად განსხვავებული პროდუქტი, ის არ შეიცავს სპირტს. საუბარი მაქვს ნატურალურ ორგანულ ტონერებზე, რომელიც შეიცავს აბსოლუტურად სუფთა ბიოლოგიურ დანამატებს და არაჩვეულებრივად ატენიანებს სახის კანს. ტონერს კი ჩამობანა არ საჭიროება, ზოგადად ტონერი ძალიან უყვარს აზიელებს და განსაკუთრებით კორეელებს. ტონერი არის მათთვის აბსოლუტურად ყველაფერი და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ზოგადად ამ პროდუქტს. მე ტონიკს ძირითადად ვიყენებდი და შიგადაშიგ დღესაც ვიყენებ, როდესაც აღმენიშნება შავი წერტილები ზედმეტი ცხიმიანობა სახის კანზე, ტონიკის საშუალებით ვისუფთავებ იმ ადგილებს და მინდა გითხრათ, რომ კარგად აშუშებს და აშრობს ცხიმს, მაგრამ სისტემატიურად მაინც თვლი, რომ აი ამ სპირტზე დამზადებული წყლის გამოყენება არ შეიძლება. ამიტომ საუკეთესო ალტერნატივაა ტონერი, რომელიც შეგიძლიათ თამამად დაიტოვოთ სახის კანზე და როგორც გითხარით, შემდეგ უკვე წაისვათ პირდაპირ ტონერის შემდეგ ნოტიო სახის კანზე შრატი და დამატენიანებელი საცხი. მაგალითად მე მაქვს ორივე მოხმარებაში, ეს არის ტონიკი და აი ამ ლურჯ ბოთლში მოთავსებულია ტონერი. ტონიკის შემადგენლობას რო გადავხედავთ, არის შედარებით უფრო აგრესიული, შეიცავს რა თქმა უნდა პარფიუმს და შეიცავს რა თქმა უნდა სპირტს. სწორედ აი ამ სპირტის დამსახურებით ის კარგად აშორობს ცხიმს, უმკლავდება ჭუჭყს სახის კანზე და ანალოგიურად აი ამ ტონიკის საშუალებით მე ვისუფთავებ ცხვირს და ნიკაპს
ფერი მჭამელების წინააღმდე მინდა გითხრათ, რომ ტონიკი ჩემს კანზე მართლა კარგად მუშაობს, მაგრამ როგორც გითხარით, არ უნდა გადავაჭარბოთ მის მოხმარებას. რაც შეეხება ტონერს, ტონერი არის უფრო რბილი, უფრო ნატურალური. აი ამ ტონერში არ არის გრამი სპირტი მოთავსებული. შედგება ალოე ვერასგან, შედგება ზეთებისგან, ეთერზეთისგან, შედგება სხვადასხვა ანტიოქსიდანტისგან და მინდა გითხრათ, რომ ჩემს კანზე ტონერი გაცილებით უფრო კარგად მუშაობს, ძალიან კარგად მიტენიანებს სახისგანს, ხოლო რაც შეეხება დასუფთავებას, მე სახის დასუფთავებისთვის ვიყენებ ცხიმებს, ცხიმის საშუალებით ვიშორებ მაკიაჟს, შემდეგ უკვე ვიბან პირის დასაბანი გელით და შემდეგ უკვე მესამე საფეხურია ჩემთვის ტონერი და სველ კანზე არ ვაძლევ ტონერს. კანსში შესრუტვის საშუალებას, ეგრევე ნოტიო კანზე უკვე ვისმებ მოვლის საშუალებებს. ანუ გადავდივარ ეგრევე შემდეგ ეტაპზე. შემდეგი კითხვა, შეიძლება თუ არა ტონერის გამოყენება მშრალი სახის კანისთვის? მინდა გითხრათ, რომ არის აბსოლუტური მითი, რომ ამბობენ, არ შეიძლება ტონერის სახის კანზე, მშრალი სახის კანზე გამოყენება. ტონერი ესაჭიროება ნებისმიერი სახის კანს და ზოგადად ტონერს აწერია კიდევაც. რაც თუ რომელი კანის ტიპისთვისა ის განკუთვნილი, მაგრამ არის აგრეთვე ტონერი, ჩემ შემთხვევაში აწერია ნებისმიერი სახის კანისთვის, ასე რომ დატენიანება ჭირდება როგორც ცხიმიან კანს, ნორმალურ კანს, კომბინირებულს და განსაკუთრებით მშრალ კანს. ასე რომ ეს მითი იმსხვრება და თქვენ შეგიძლიათ თამამად, აუცილებელიცაა მშრალი კანის ტიპის პატრონებმა ჩართეთ თქვენს მოკლის რუტინაში ტონერები. სწორედ აი ეს განსხვავება აი ამ პროდუქტ შორის, ტონიკსა და ტონერს შორის. ესე იგი, ტონერი არასუფთავებს სახის კანს, ის ხელს უწყობს ჩვენი კანის ტონიზირებას და დატენიანებას, ხოლო ტონიკი კი როგორც გითხარით გამოიყენება კანის დასუფთავებისთვის. თუ თქვენ თვალს ადევნებთ კორეელ გოგონებს და გიყვართ კორეული სახის კანის მოვლის საშუალებები, ალბათ გეცოდინებათ, რომ კორეელებს აქვთ ძალიან გრძელი 10 საფეხურიანი კანის მოვლის რუტინა და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი მათთვის არის ტონერი. ხოლო მაკიაჟის მოსაშორებლად კი ისინი იყენებენ ზეთებს, შემდეგ უკვე იბანენ სახის კანს, რა თქმა უნდა, შესაფერისი დასაბანი საშუალებებით და გადადიან უკვე კანის ტონიზირებაზე და კანს იტენიანებენ ტონერით. თუ არ იყენებთ დეკორატიულ კოსმეტიკას, არ არის საჭირო ზეთებით სახის კანის შემოსუფთავება, საკმარისია მხოლოდ პირველ ეტაპად გამოიყენოთ თქვენი პირის დასაბანის საშუალებები, მაგრამ შემდეგ აუცილებლად უნდა შეიმშრალოთ პირი, უმჯობესია ქაღალდის ხელსახოცი. წყალს არ ვაძლევთ ჩვენ სახის კანზე შეშრობის საშუალებას. მოგეხსენებათ, დღეს წყალი არ არის ისეთი ეკოლოგიური, ისეთი სუფთა, არის ქლორით გაჯერებული, რამაც შეიძლება გაგიოხეშოთ, გამოგიშროთ და შეიძლება რაღაც პრობლემებიც კი წარმოქმნას სახის კანზე. ამიტომ სახის დაბანის შემდეგ ეგრევე რასაც შვრებით ხელსახოცის საშუალებით, ქაღალდის ხელსახოცის საშუალებით ვისუფთავებთ კარგად, ვიშრობთ კარგად სახის კანს და შემდეგ უკვე გადავდივართ ტონერზე. ტონერს კი ჩვენ არ ვიშრობთ ხელსახოცის საშუალებით, არამედ ვაძლევთ კანს იმის საშუალებას, რომ კარგად შეისრუტოს ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი და სანამ კანი ოდნავ ნოტიოა, უკვე აი ამ ნოტიო კანზე ვისმევთ ჩვენს დანარჩენ მოვლის საშუალებებს. მე მგონი გასაგებად ავხსენი ამ ორი პროდუქტის სხვაობა. მართალია სხვაობა დიდი არ არის, მაგრამ მინიმალური სხვაობა აღინიშნება, ამიტომ არ შეგეშალოთ ამ ორი პროდუქტის გამოყენება. რაც შეეხება ლოსიონებს, ლოსიონი კი არის კანის სამკურნალო პროდუქტი, რომელსაც დღესაც ამზადებენ დერმატოლოგები, რომელსაც ამზადებენ აგრეთვე აფთიაქარები და გამოიყენება კონკრეტულად იმ დაავადების, კანის დაავადების სამკურნალოდ, რომელიც ჩვენ კანზე აღვეგნიშნება. ასე რომ სამი აბსოლუტურად სხვადასხვა პროდუქტი. დღეს, რა თქმა უნდა, ვიდეოს ბოლოს მე შემოგთავაზებთ ტონერის რეცეპტს. ეს არის აბსოლუტურად სუფთა ნატურალური სახში დამზადებული ტონერი, რომელიც არ შეიცავს ერთს და თამამად შეუძლია გამოიყენოს როგორც მშრალი სახის გოგოებმა, ასევე ცხიმიანი სახის კანის გოგოებმა. ამ ტონერში მე ვამატებ ნიაცინამიდს. ნიაცინამიდი არის უნიკალური პროდუქტი, რომელიც კარგად
ცხურავს, ავიწროებს ფორებს. ამიტომ შრალი კანისთვის, რო ვთქვათ, რომ ესეთი აუცილებელი პროდუქტი არ არის, ფიქრობ, რომ ნიაცინამიდი უფრო სასარგებლო და უფრო ეფექტურია ცხიმიანი სახის კანისთვის, მაგრამ იმდენად სასარგებლოა ზოგადად ეს ვიტამინ B3, PP ვიტამინის სახელწოდებით ცნობილი, მცირედი რაოდენობით, რა თქმა უნდა, შეუძლია ნებისმიერი სახის კანის პატრონმა გამოიყენოს. არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ტონერი, რადგან ოხრახუში ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სახის კანს უხდება და მას აქვს მართლა უნიკალური თვისებები. მოკლედ, როგორც გითხარით, აუცილებლად ტონერის გამოყენების შემდეგ ფაქტიურად რამდენიმე წამში უნდა გადახვიდეთ შემდეგ ეტაპზე, რომ არაორთქლდეს ეს პროდუქტი სახის კანიდან და ეს არაჩვეულებრივი დამატენიანებელი საშუალება კარგად ჩავტუმბოთ და დავაფიქსიროთ სახის კანზე. წინააღმდეგ შემთხვევაში აორთქლება და ჩათვალეთ, რომ ტონერი სულ ტყუილა უბრალოდ გამოიყენეთ და მას არანაირი სარგებელი არ მიუწია თქვენი კანისთვის. ესე იგი, რა მინდა ვთქვა, არსებობს აგრეთვე კიდევ ერთი სახეობის ტონიკი, რომელიც შედგება აჰამ ჟავებისგან. ესეც არის სამკურნალო ტონიკი. მე ძალიან მიყვარს მჟავის ტონიკები. მჟავის ტონიკები არაჩვეულებრივად მუშაობს ცხიმიან სახის კანზე და არის ერთგვარი ექსფოლიატორი ჩემი სახის კანისთვის. ვიჩერებ რამდენიმე წუთი სახის კანზე და შემდეგ უკვე ვიბან ნელთფილი წყლით. ასეთი მჟავის ტონიკების გამოყენებისთვის კი შემოდგომა ზამთარი არის უნიკალური პერიოდი და ჩემთვის უსაყვარლესი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ტონიკი არის მჟავის ტონიკები. ამის საშუალებით უნიკალურად სუფთავდება შავი წერტილები, უნიკალურად სუფთავდება ფორები და მჟავები კიდევ არაჩვეულებრივ. რეგენერაციას ახდენს სახის კანზე და აშორებს კანს ზედა გაუხეშებულ თხელ ფენას, განიწყებს სუნთქვას და რა თქმა უნდა ძალიან მალე ანახლებს უჯრედებს. მოკლედ, ესეც სხვა სახეობა ტონიკისა. მოკლედ, ასეა თუ ისე ამ ორ პროდუქტ შორის სხვაობაზე ვისაუბრე. თუ კიდევ რამეს დაამატებდით, მე გახსნილი ვარ დისკუსიისთვის, სიამოვნებით მოვისმენდი თქვენს აზრს და რაც ეხება სახში დამზადებულ ტონერებს, აუცილებლად უნდა შეინახოთ მაცივარში, რადგან მე სახში დამზადებულ ტონერებს, კონსერვანტებს არ ვამატებ. მირჩევნია ორ კვირაში ერთხელ გამოცვალო და ახალი დავაყენო, ამიტომ მაცივარში ორი კვირის მანძილზე 10-12 დღის მანძილზე არაჩვეულებრივად ინახება. ეხლა დაგემშვიდობებით და გადავიდეთ ტონერის დამზადებაზე. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ ლაიქების დასმა და ჩემი არხის გამოწერა. რომ არ გამოგრჩეთ შემდეგში ჩემი ესეთი ბანალური, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ჩევები. ბედნიერ დღეს გისურვებთ, კარგად მეყოლეთ, ნახვამდის. მოკლედ, ვიწყებ ჩვენი ტონერის დამზადებას. მე ერთი წლის წინ გავაკეთე ვიდეო აი ამ ოხრახუშის ტონერის და შეცდომით ვუწოდებ მას ტონიკი, ანუ როგორც გითხარით, ტონიკი ოდნავ განსხვავებული პროდუქტია, ხოლო ტონერი არ შეიცავს სპირტს და არის ბევრად უფრო ნატურალური. და ვფიქრობ, უფრო სასარგებლო. ესე იგი, კარგად გავრიცხოთ ოხრახუში, მიახლოებით აი ესეთი კონა, ერთი პატარა კონა. ავიღოთ მწვანე ჩაი. არ დაგავიწყდეთ ხელსაწყოების დუღარი წყალში გავლება ან სპირტით დეზინფიცირება. მიახლოებით 3 ჩაის კოვს მწვანე ჩაის დავამატებ, დავასხავ ეხლა მდუღარი წყალს. დავფარავ ოხრახუშს კარგად. დავაფარებ მინის ფასახურს და გავაჩერებ მიახლოებით 20-25 წუთი. რომ გამოიყოს მდუღარი წყალმა ოხრახუშიდან და მწვანე ჩაიდან ყველა სასარგებლო ვიტამინი და მინერალი. აი 20 წუთის შემდეგ გადავწურე ეს ყველაფერი და ახლა ვიწყებ შეკმას ვასა. მოკლედ, მე ვეცდები ახლა აი ამ ტონერიდან ავიღო ის მნიშვნელოვანი ნატურალური ინგრედიენტები და დავამატო ჩემს ტონერს. პირველ რიგში გავაზავოთ
ვიტამინ S წვეთები ყველას გვაქვს სახლში. Сами 4 წვეთი. Დასულ და ქარაუშავს. Შემდეგი ეტაპი. Глицерини. Аუცილებლად натуральный глицерини, მცენარეული მიავიღებ 85%-იანს. Არის სუფთა მცენარეული, რადგან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მცენარეულ გლიცერინს. აი ამ ნატურალური ტონერის დასამზადებლად გლიცერინსაც ავიღებ. Მეახლოებით ანალოგიურად, როგორც ვიტამინ E ავიღე 4-5 წვეთს. Გადავორევ ამას ყველაფერს. Შემდეგი მნიშვნელოვანი ინგრედიენტია აუცილებელი ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ ვაკეთებთ ცხიმიანი და პრობლემური სახის კანისთვის ტონერს ნიაცინამიდის ფხვნილი. ამ ფხვნილს მეორენაირად ქვია ვიტამინ PP ან ვიტამინ B3. ან ნიაცინამიდის სახელწოდებით ხვდება პროდუქტებში ან PP ვიტამინით ან B3-ის სახელწოდებით. Თუ თქვენ გაქვთ ძალიან მშრალი სახის კანი, მე მაინც გიჩვენეთ, რომ ნიაცინამიდი ამ შემთხვევაში არ გამოიყენოთ, რადგან ეს ტონერი მის გარეშეც ჩვეულებრივად დაგიტენიანებთ და ტონუსში მოიყვანს თქვენს კანს. ავიღებ ნიაცინამიდს ანალოგიურად დანის წვერით. Так, каргат гадаворе. თქვენ შეგიძლიათ გაჩერდეთ ამ პროდუქტებზე, მაგრამ მე მინდა კიდევ დავამატო. ძალიან ძალიან ცოტა ჰიალურონი. აი ამ კილაში ახალია, ახალი შენაძენი მაქვს, მოთავსებულია ორივე ჰიალურონი. დაბალი და მაღალმოლეკულური და სულ ცოტას ვამატებ, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ჰიალურონი ზოგადად ასქელებს მასას. აი, საკმარისია. მე ვიყენებ ახლა ზოგადად ჰიალურონის სერიას, ჰიალურონის შრაც, საცხშიც გაურიე ოდნა და ტონერიც ჰიალურონის შემცველობის მაქვს, რადგან ახლა ესაჭიროება ჩემს კანს უბრალოდ ეს პროდუქტი და მიახლოებით თვენახევარში შევწყვეთ ამას ყველაფერს და გადავალ უკვე სხვა პროდუქტზე. ყველაფერს ვიკეთებთ ყოველთვის კურსების სახით. ხანძლივი დროის მანძილზე არცეთ პროდუქტს არ ხმარობთ. აი ესეც ასე. ეხლა მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ გავურიო ალოე ვერას გელი, რადგან ეს ძალიან ცნობილი, ძალიან პოპულარული ტონერი შეიცავს ზოგადად ალოეს, ალოე ვერას. ეს არის ყველაზე საუკეთესო, რაც კი მქონია ნატურა რეპუბლიკის კორეული ალოე ვერას გელი. ან ალოე ვერას გელს ამატებთ, ან ალოე ვერას წვენს. რადგან როგორც მოგეხსენებათ, ალოე ვერა არის უნიკალური დამატენიანებელი. მშრალი სახის გოგოებმა, პატრონებმა შეგიძლიათ დაამატოთ ზეთი. იქნება ეს ნუშის ზეთი, თუ იქნება ეს თქვენი სახის კანისთვის განკუთვნილი ზეთი. იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს პრობლემური სახის კანი, მინდა დავამატო ჯანჯაფილის ზეთი, რომელიც ორი კვირის წინ გამოვხადე და სულ ეხლა გამოვიღე კარადიდან, არ ქარა ჩვეულებრივი სურნელი. დავამატებ სულ 3-4 წვეთს. თვითონ აი ეს ქარხნული ტონერიც შეიცავს სხვადასხვა სახეობის ზეთს, განსაკუთრებით დიდი რაოდენობით არის ციტრუსის ზეთები. მე მინდა რომ ჯანჯაფილი დავამატო, როგორც გითხარით, არაჩვეულებრივია გამონაყარისკენ მიდრეკილი სახის კანისთვის.
ძირითადად ეს არის და ბოლოს ვამატებ ეთერზეთს, ლავანდას ეთერზეთი, როგორც იცით, ერთადერთი თუ არა, ერთ-ერთი ეთერზეთია, რომლის გამოყენება დღისითაც შეიძლება. Da აქვს მას გარკვეულწილად რაღაც მსისგან დამცავი ფაქტორიც. Ამიტომ სულ სამ წვეტს ლავანდასეც დავამატებ და პლუს აქვს ძალიან კარგი ანტიბაქტერიული და კანის დამამშვიდებელი ფუნქცია. Სულ ეს არის. Აი ახლა ამასაც ყველაფერს კარგად გადაურევ. Ფაქტიურად მიქსერიც არ დამჭირდა, რადგან ჰიალურონი და ნიაცინამიდი არაჩვეულებრივად გაიხსნა. Ჩვენს ტონერში ლავანდამაც მისცა ესეთი გემრიელი და სასიამოვნო სურნელი. ფაქტიურად სულ ეს არის. Როგორც გითხარით, თუ არა გაქვთ ზემოთ ჩამოთვლილი ინგრედიენტები, არ არის პრობლემა. აი აქ მთავარია ოხრახუში, მწვანე ჩაი, გლიცერინი და ნიაცინამიდი. ნოხა ვიტამინ E ყველას მოგვეპოვება სახლში. Ну, მე რა თქმა უნდა, კიდე უნდა დავამატო ერთი პროდუქტი, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ახალი აღმოჩენა. დიდი ხანია არ არის ვიყენებ. ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ამ ხანმოკლე დროის მანძილზე მინდა გითხრათ, რომ აღმაფრთოვანა მე აი ამ აბრეშუმის პროტეინის წვეთებმა. ამიტომ მასაც დავამატებ 3-4 წვეთს. მე აი ამ ტონერს არ დავამატებ კონსერვანტს, რადგან ვინახავ მაცივარში, არ არის დიდი ოდენობის და ორი კვირის მანძილზე ისედაც მეყოფა და ორ კვირაში მე უკვე ახალს გავაკეთებ. რა თქმა უნდა, ვიღებ კარგად გამოხარშულ შუშას. პატარა ზაბრუკას და ვასხავ ყველაფერს შიგნით. Аналогиურად გავასებთ მეორე შუშასაც, რადგან დამრჩა პროდუქტი და ახლა მოხმარების წესი. ჩაულებრი სამეფერ დაბანის შემდეგ დილა საღამოს აი ამ უნიკალური 100%-იანი ნატურალური ორგანულად სუფთა პროდუქტის ტონერის საშუალებით ვისუფთავებთ სახის კანს. ვატენიანებთ კარგად, არ ვიშრობთ ბოლომდე და სანამ ოდნავს ველია სახის კანი, უკვე ვისმევთ შრაც და შემდეგ უკვე საწხს. ეხლა დაგემშვიდობებით. კარგად მეყოლეთ კოცნი.